რომის პაპებისადმი, ასე ვთქვათ, მიმართვები იწყება უადრესი პერიოდიდან, წმინდა ეგნატი ანტიოქიელს რომის ეკლესიისადმი გაგზავნილი ერთ-ერთი ეპისტოლე, მას აქვს თავისი ცნობილი უშუალოდ მან რაც დაწერა შვიდი ეპისტოლე იმ სახით მოღწეული, დანარჩენიც მან დაწერა, მაგრამ გავრცობილი რედაქციით ამოღწეული 13 ეპისტოლე, იმ შვედი მისგანვე დაწერილი და იმ 13-ის არა თქმა უნდა, ყველაზე მთავარია მეოთხე ეპისტოლე რომისადმი მიწერილი, სადაც იქ წერია, რომ რომელიც რომის ეკლესიას, რომელიც თავმჯდომარეობს, ესე იგი, რომ მორწმუნეთა კრებულს, ასე წერი. თავმჯდომარეობს, ანდა წინ მჯდომარეობს, ასე შეიძლება პროკათეტაი, ასე ტერმინია ბერძნულად. ამის შემდგომ ეს ხშირად არის მიმართვები ამგვარნი, მაგრამ ის ფაქტი, რომ მხოლოდ რომისადმია მიმართვა, აღმატებით ეს ჯერ ზოგადად რომ ეს ასე არ არის, უაღმატებული ეს მიმართვები გვაქვს. მე მეცაც გეტყვით, ეს არის ეტიკეტი. წვალებელსაც კი, აი ნესტორისა და კირილე ალექსანდრიელის პაექრობა ნახეთ, ვიდრე ეს ნესტორი ბოლომდე გაუკუღმართებოდა და უკვე აღარ ხედავს რომ გამოსწორდება და მერე უკვე მკვეთრი ნაბიჯები მომარა. სანამ ეს მოხდება, ხუთ ტომა დაწერა ხუთ წიგნზე და თავისი ცნობილი ნესტორის წინააღმდეგ, როგორ მიმართავს, აბა ნახეთ. თეი ოტატე, უწადო უსახთო ესო, ჰაგი ოტატე, უწმინდესო და ეუბნება, აი შენ რაც შეგიცნია ის მინდა გამოთქვა და ხომ არ მეპარება ეჭვი რომ ასე ვიღაცებმა თქვეს რომ ასე ამბობდა, მაგრამ ეპითეტი როგორია? მე არ ვიცი, თეიოტადე ამაზე უსახთო ეს რო უწოდებ, კაი დაუშვა ამაზე მეტი რა უწოდოთ რომ ისმავს, ამაზე მეტი ეპითეტი რომელია? ბუნებითი ღმერთიო თუ იტყვით, ორე მე არ ვიცი, უსახთო ეს მეტი ეპითეტი მე არ გამიგია დღემდე და უწმინდესი იქნება ხაგიოტადე, უნეტარესი ხომ, მაკარიოტადე, ყველანაირები თან უწოდებს წვალებელს. Magram uzodem pirovnebas ki ara Konstantinopolisa diah Konstantinopolis mosagdres anu episkopos Konstantinopolis episkoposi xteba nestori 428 cels amis da am da jer kidev ert eklesioba anu ertbarzimoba is jer gamqvetili ki ara ari im pativis mimarta es chvens patriarkh ra ezodeba utsmindes da unetares ra ezodeba ეს პიროვნების უწმინდესო, მაშინ პირდაპირ ცოცხლად უნდა ვეთაყვანოთ და როგორც ხარ, ეს არის იმ კათალიკოს პატრიარქობის ასეთი ღირსება და ასეთი ღირსება, რომ გმოსიეს რამდენი კრძალვა, რაოდენი კრძალვი და შიშზე იყო ლაბარაკი, უნდა რომ ამიტომ რთული ამ სიწმინდისა ყველაზე დიდი სირთულეა, ჩვენ რა თქმა უნდა ეს დავიწყებული სახელი ქრისტიანი, როგორც წმინდა გრიგოლ ნოსინო, ქრისტიანი მეუფეს ნიშნავდა. Მეუფის ტიტული ატაროდა, ეს შეურაცხო და მონა იყო ვნებებისა, რაოდენ აუკუღმართებდა, რაოდენ კრეხებლობაში ხარ, ჯობია საერთოდ არ ქონდეს ეს სახელი. ამბობს ის. შესაბამისად, ეს იმ პატივის, იმ ტიტულის, იმ ღირსებისა, ამას ვამბობდა, ეს მიმართვანი ჩვენ ტიტულში გვაქვს, მაგრამ მე არ ვიცი, მეტი აქვს, რომის პაპს აქვს თუ არა, არც ვიცი ახლა ეს ტიტული. Რა ტიტულებით არ არის დახუნძლული, მაგრამ ამავე დროს ის სწორია, ზოგჯერ გამოკვეთილად მათდამი უფრო ხშირია მიმართვა და რატომ? ამას არავინ არ უარყოფს, რომ რომი იურისდიქციულად, წარმართველობითად, მართველობით, ვინმე მართველობითი ცენტრი თუ არა, ყველაფერი თვითდინება, რაღა უპირატესობის გამო კი არა. პირიქით ის ვალდებულება, მსახურება, ის ემსახურება, რომ ის ვინც აწესრიგებს ვითარებას, მათ ემსახურება, მათი მსახურია, ესე იგი, რომ ერთმთლიანობა იყოს ყოფითი იურისდიქციული, ესე იგი, კანონ მართველობითი წესითაც კი. ეს რომ ასე არ იყოს, რომის მერე რატო ეწოდა მეორე რომი კონსტანტინოპოლს? კონსტანტინოპოლის პატრიარქი დღეს არ ეწოდება მსოფლიო პატრიარქი? რა ვქნათ, ამის გამო თქვათ, რომ მსოფლიო პატრიარქი რაღან ეწოდება, ესე იგი, ყველაზე უპირატესია სულიერად. აქ სულიერ მხარეზე ხო არა, მსოფლიო ეკლესიას ვიღაც უნდა ყავდეს მომწესრიგებელი. Და პირიქით მსახური ყველასი. ის ყველას მსახურია. ღირსებით მახლა მდგომობას, პიროვნება თავისი ღვაწლი გამოაჩენს. ჩვენ პაპები და მათ შორის პატრიარქები ძალიან ბევრი ვიცით, ერეტიკოსები, აგერ ნესტორი აგერ ვახსენეთ, ხო? მონოთელიტები, მთელი წყება იყო. მათ შორის პიროსი, კონსტანტინოპოლი, რომელსაც მაქსიმე აღსარებელი, მაქსიმე ბერი აგერ უბრალო, ყოფითი გაგებით ვამ უბრალო, რომელია უდიდესი და შერაცხილი? ეს ბერი თუ ის პატრიარქობა კი არ გახდის ადამიანს, წმინდას. იმ პატრიარქობას რომ ღირსეულად აღასრულებ ამ უდიდეს ღვაწლს და ვალდებულებას, მაშინ გახდები სათნო ღვთისა და ასეთ შემთხვევაში რომის პაპს მიმართავდნენ როგორც იურისდიქციულად ვალდებულს, რომ რომის პაპის ეს ვალდებულება ადრევია შესამჩნევი.
Da, Clemente Romaelma, roca, 95-ას ეპისტოლე გაუგზავნა კორინთოს ეკლესიას. ესეც გამოყენებული აქვს, მე რა, აი ნახეთო, ესე რომის პაპს ეს ვალდებულება ქონდა. ეპისტოლე წაიკითხე და ნახე, აბა იქ რა წერია. Ეს ძალიან უხეშად ფაქტობრივად უჩოქებს კიდეც იმათ, ოღონდ მოიქეთით, მამაშვილურად ზმურის სიყვარულით არიგებს, რომ რაც თქვენ ჩაიდინეთ და საშინელება ჩაიდინეს იქ კორინთოში, გამოყარეს კანონიკურად დადგენილი სამღვდელონი და თვითონ დაადგინეს, ასე დაადგინეს ხელ და დაადგინეს და ერისკაცებისგან წამენავ. Ეს განუმარტავს, რომ მე შეუდა არავითარი ზალმოსილება მათ არ აქვს. Უფლისგან მომდინარე კურთხევის ქვეშ არ არიან არავითარი სამღვდელო კურთხევა მათ არ აქვს და ამას უხსნის და უდიდესი შო უდნავადაც არ იგრძნობა იქ იმპერატიულობა. ბრძანებითო აი მე ზევით ვარ და აბა გიბრძანებ კორინთო და შენ ასე გააკეთე. Ყველაზე უფრო მაშინ უნდა გამოჩენილიყო, იმიტომ კლიმენტი რომელი გახდათ პეტრე მოციქულის პირდაპირ მოწაფე. Მან აკურთხა რომის პაპად, თუმცა გვიან განახორციელა მან თავის მოღვაწეობაში ეს 92-დან და რომის პაპად. მაგრამ სწორედ მას უნდა გამოიო, ამაზე მეტი რა გინდა მოციქულის განხარ ნაკურთხი. Თუ პაპობა შენ ამ პარტა იმას გაძლევს იმპერატიულობას, ბრძანებითობას, სწორედ იმ ეპისტოლეში გამოვლინდებოდა რომ დაგმობდა რაღაცა, რომ პირიქით, უდიდესზე უდიდესი მოგზალებით, ანგარიშ გაწევით, უკეთურთადმით, ან ისინი არიან აბსოლუტურად მოსაკვეთნი, ასეთი მოქმედება რომ ჩაიდინეთ. Ასე რომ ეს სხვა მიმართვა შესრულება იმისა, რომ რუსეთი არ ცდილობს დღეს რომ ასე მომწესრიგებელი იყოს, სწორედ ერთი რომ არა აქეთ საბერძნეთს აგეთ აგეთ რუსეთი, ამას მოაქვს არემდარეო. ფაქტობრივად დღეს ნომინალურად აქვს საბერძნეთის ეკლესიის იმას მსოფლიო პატრიარქი. Არაფერი სოფლიო პატრიარქობის ნიშანთვისება მას არ აქვს და მით უმეტეს ახლა არ მინდა პიროვნებებზე ვისაუბრო, მათ თავიანთი გაუგმართება. Ასე რომ ეს არაფერს არ ნიშნავს, აბსოლუტურად არაფერს არ ნიშნავს, ესე იგი მიმართვითი ფორმა, ესა ეტიკეტი და მე კიდევ ერთხელ ამბობ, ისეთი უაღმატებულესი ეპითეტები შემილია, მთელი წყება მოიტანო, მათ შორის ერეტიკოსებისადმის კი შემდეგში იმ მომენტში რომ ჯერ კიდევ არ იყვნენ განკვეთილნი მიმართვის ფორმებში. ესა იმ პატივის დაფასება, რომელიც მას უყურია ამ შემთხვევაში კათალიკოსობის, პაპობის, ეპისკოპოსობის და ყველა მათგანი არის მღვდელი და მღვდლობის სიწმინდის დაფასება.